ბიჭო, მათ ვა! ზაზამ პიცა უნდა გააკეთოს მხოლოდ ხელებით. კი, ასეთ ცხელ ღუმელში ხელები უნდა შეყოს. ნახოთ, რამდენთიც დაიწვავს. მე ყველაზე მეტად ის რა მაინტერესებს, აი გავარვარებულ ღუმელში, რომელიც 400 გრადუსია გაცხელებული, როგორ უნდა შეყო ხელები. ან იქამდე როგორ უნდა მიიტანო აწყობილი პიცა. არ ვაცხობ, კიდევ ცოტა ვაცხობ მარტო და მერე უნდა ავაწყო. მოუფიქრებია რაღაც ხერხები, კარგი, კარგი. всё, მეც არ ვშლი. რა შეგიძლია გვანახე? ბიჭო, მათ ვა! თითი დაიწვი, ბიჭო. ვაიმე, ვაიმე, როგორ უნდა დავატრიალო? ნებდები? აუ, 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 სისხლები მოდის ამას. და დამიწვა. კიდე თავიდან ცდა? კი, რა ჯობია. მოდი ცადოთ. მაკას ვერ მიწდები. ეხა ხეს დავუწევ, კიდევ დაგავტევ. გაიდე ბიჭო, ცოტა შორს დავდგები. ვაფშე გაიდე. რა მოუვიდა ბიჭო? ო ალექს, ყველაზე საშინელი ადამიანი ხარ, ვისაც კი ვიცნობ ცხოვრებაში. დედა რა მაგარი პიცაა. ჩემურეკს უფრო გავს. საბოლოო ჯამში ასეთი გამოუვიდა. რას ფიქრობთ, შეძლო?